How are you? Good, how are you? Good. Happy New Year. Happy New Year to you. To you? Thank you. That is what the average was, 24.6. Which is, I just wanted to let you know the Happy New Year. Mm-hmm. Studying in our schools, mm-hmm. We have the draft report. Oh, that's good. TLG, computers. You may not show the big attention, but there will be just some point when from the program. So, my daughter. Where do you go usually? To Tbilisi or to Sagres? Ekhlakhans damtavda shepaseba inglisur enis stavlobis pirul klashirun amatsachunan. Ert-erti qualze zarmatebuli danklebis sistemashi. Არის უბრალოდ ინგლისური ენის სწავლების გაძლიერების რეფორმა. 70%-ზე მეტმა პირველ კლასელების 70%-მა მეტმა აჩვენა მაღალი მაჩვენებელი ინგლისური ენის სწავლების კუთხით. საშუალო ქულა 30-დან იყო 25, რაც არის უპრეცედენტოდ მაღალი და იმ ხარისხობრივმა კვლევამ და რაოდენობრივმა კვლევამ, რომელიც ჩატარდა, გვაჩვენა, რომ ერთ-ერთი მიზეზი ამ წარმატების არის პროგრამა ასწავლი და ისწავლი საქართველოსთან ერთად. 1500 მასწავლებელი ასწავლის ინგლისურ ენას ჩვენ საჯარო სკოლებში და ყველა ბავშვს შეუძლია მიუხედავად სოციალური სტატუსის მათი მშობლების აქვს შესაძლებლობა მიიღოს მაღალი დონის განათლება და შეუძლიათ ისწავლონ ინგლისური ენა. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ის ხარდაჭერა, რომელსაც ჩვენ ვიღებთ ოჯახებისგან, რადგან ეს მასწავლებლები, მოხალისე მასწავლებლები ცხოვრობენ ჩვეულებრივ ოჯახებში და მე მინდა ყველა ოჯახს ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო და მიულოცვა ახალი წელი, რადგან მათი დახმარების გარეშე ამ პროგრამის განხორციელება იქნებოდა შეუძლებელი. მოხარული ვარ, რომ მინისტრი მე და ჩემს ოჯახს გვესტუმრა და ახალი წელი მოგვილოცა. მიხარია, რომ ვარ პროგრამის ასწავლე და ისწავლე საქართველოსთან ერთად მონაწილე. ფიქრობ, პროგრამა ძალზედ მნიშვნელოვანია და ქართველ მოსწავლეებს ინგლისური ენის უკეთ შესწავლაში დაეხმარება.